Hagis xari azustevda monatsemebs iqo faktebis gadamoçveba iqo dezinformatsiebis gadamoçvebats bevri chven vitsit ise rogoc rusuli propagandistuli mankhanidan ise shignidan iqo sofio sazogadoeba dezinformirebuli am faktebs amoçvebdnen და რაც საგულისხმო არის აქ შეიძლება მტკიცებულობად გამონდგარიყო იყო ეგრეთ წოდებული ნიჟნი გარადოკი დაბომბილი სადაც ჭურვილი არის გრადის და ტრაექტორია ჩანს იქ აქ შეიძლება ითქვას რომ თელპირა შემადგენობას რუსი სამშვიდობოების ბაფორმირებებს აგრესიაზე შემოსულ ჯარს ეთნერი გამოსხოვებელი ნიშანი ქონდათ ეს უთხოვარი ფაქტი არის ზუსტად იმისთვის რომ გამოკვეთილი იყვნენ ქართველი სამშვიდობოები რომ უფრო ეფექტურად დაეხოთ სამშვიდობიანი მოსახლეობა ქართული და უფრო ეფექტურად მოხდარიყო ქართული შეიარაღებული ძალების განადგურება ეს პირდაპირი დანაშაული პირდაპირი დარღვევა არის ყველა მანდატის დარღვევა მაგრამ მიუხედავად ამისა რომ ამისი ნიშნები შეიძლება ჩვენ ვერ ვიტყვით ეხლა რომ ჩვენ ამ სიტუაციას არ ვაფასებთ და ვერ ვხედავთ ესე რა თქმა უნდა ეს ნიშნები ჩანდა, მაგრამ ბოლო წამამდე არ დაგვიკარგე იმედი, რომ მშვიდობა შეგვენარჩუნებინა და ფაქტიურად ქართული მხარე სამშვიდობო მანდატიდან არ გასულა. არის მტკიცებულობები, რომ სადაც ფიქსირდება ერთობლივ საგუშაგოებზე ქართველები, რუსები და ოსები რომ ერთად გადან. ყოლა წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება 10 რიცხვის ჩათვლით ერთად თვითგეთ და ამავდროულად 7 და 8 ღამეს ქართველები თავს აჭრიდნენ თურმე რუს სამშვიდობოებს ეგრეთ წოდებულს და ესენი დაინდეს იქ, რომ აბსურდულია. აი ამ აბსურდის გადამოწევას მოანდომა ქართულმა მხარემ. ზუსტად ის რომ გადასცა ეს მტკიცებულობები მაქსიმალურად იმუშავეს. გვარები დავასახელე, ვისაც წვილი მიუძღვის ამ ყველაფერში და დიდი მადლობა მას. ეს მარტო ჩვენი დამსახურება არა, ეს ყველას გამარჯვება არის, პირველ რიგში არის აი ამ დაღუპული ჩვენი მეომრების. ეს არის 90-იანი წლებიდან ყველა მოლოდინში არის ამ გამარჯვების. მთელი საქართველო ველოდებოდა, რომ ეს სიმართლე ქართული გამოაშკარავდებოდა და დიდი მადლობა ყველას, ვინც ამაში მონაწილეობა მიიღო. ეს ტრაგედია და ეს დანაშაული რუსეთის ფაშისტური ძალების მხრიდან უკრაინაში გრძელდება. და რა თქმა უნდა, იქაც გამოიკვეთება და ზუსტად ის ადამიანების სია კიდე იმ ხარჯზე გაიზრდება, ვისაც საქართველოს დანაშაულია. ეს ჩვენთან მიმართებაში, ქართულ ხარჯთან მიმართებაში მოიხსნა კითხვები, იმიტომ რომ ჩვენ მოქმედებით ჩვენ ტერიტორიაზე ჩვენ არ დაგვირღვევია საზღვარი და რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე არცერთი ქართული ჯარისკაც ფეხი არ დაუდგია, ჩვენ არ მიგვიწვის დანაშაული კაცობრიობის წინაშე, ჩვენ არ მოგვიწვია გენოციდი, ამაზე არის პასუხი, თუნდაც მიუხედავად ამისა, რომ სია ჯერ წილეთ ჩანს, ეს სია აუცილებლად გაიზრდება და ამისი მოლოდინი ყოველთვის იქნება, ამას ემატება, ეს დანაშაული გრძელდება. ეს გრძელდება სამწუხაროდ დღეს უკრაინაში და აუცილებლად ამაზე რეაგირება ექნება, სადაც მუშაობს იქაც ჰაგის ტრიბუნალის პროკურატურები მუშაობენ და ენით აუგზერელი დანაშაულებები არის. რაც შეეხება ჩემ მოლოდის მეტით, ნაკლებ, მე ამასაც არ ველოდი სიმართლე გითხრათ. მე რაღაცა აი 50-50-ზე ფიქრობდი, იმიტომ რომ ყოველთვის ფიქრობენ, რომ აი ახლა რუსეთია, არ უნდა გაეღიზიანებინათ, მაგრამ ეთქლა სამუდამოდ ჩვენ და სასიხარულო სოფლიო საზოგადოებამ, მათ შორის ჰაგის ტრიბუნალმა პირველ რიგში შეაფასა ადეკვატურად, ყველა უკვე დაიღალა მანიპულები და ინსცენირები და ყველაფერს თავის სახედ ერქვა. ესეთი საკითხები, როცა გლობალურად უნდა გადაწყდეს და ერთხელ სამუდამოდ მშვიდობა უნდა დასადგურდეს, სოფლიოში აუცილებლად ყველაფერს თავის სახედ უნდა დაერქვას. და მიდის ეს პროცესი უკვე ტერორიზმის დაფინანსებელ ქვეყანად არის უკვე რიგს სახელმწიფოებში გამოცხადებული რუსეთი და ეს ის გზა არის, რომელიც საბოლოო მშვიდობას სოფლიოში დაამყაროს.